საგარეო საქმეთა სამინისტროში სტაჟირების ღია კონკურსი მიმდინარეობს. მე აქ უკვე მესამე თვეა სტაჟირებას გავდივარ. ვიდენ დიპლომატიური საქმიანობის წარმართვის პრაქტიკულ უნარებს და გამოცდილებას. საინტერესოა საჯარო სამსახურში სამუშაო გამოცდილების მიღება. ყოველდღიურად მიწევს ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვა. ბევრი რამ შევიტყვე, თუ როგორ არის საქართველოს წარმოდგენილი საერთაშორისო ორგანიზაციებში. ვეცნობი, როგორ ვითარდება ორმხრივი ურთიერთობები სახელმწიფოებს შორის. მე კონკურსის წესი ჩემარჩიეს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში სამინისტროში სტაჟირება 70-მა უმაღლეს დამთავრებულმა გაიარა. მე ერთ-ერთი მათგანი ვარ. გახდი ჩვენი გუნდის წევრი.